Super, luci, luci. Zalian super. Ma გამახსენი და შენ გიცდი. მე გაგახსენე. და დაუჯობა. ა მე სამი ნახევარი. აი და სორი. ა ყალი კარფილია. ფაუსი. ამას და მე ხარ ვიო. არა გიძახსა. ალა ბაი ტიკრა. დიანა. მოდი აქ. ო, ოკეი. ნეილა? ეს რომ გუჭიტია, ისაფეთ ეგ ახო მეორე მხარეს. აპლენტულია. ახლა მოსკოვიდან მე იყვია ეს ანაფე კახა. Super! Super! Sachmeli. Sachmeli. Oh. Რამდენი ენაიცის ბაბეჭი? ბაბეჭი. ვინ იყო მე ბაზა ის დღეს? არა, ახლა მომდა, ერთით მე უკვე ჩემ. კეთი შემიჭიკა სადა, კეთი. მე მიხდენ დღეს მე ვარ და მე. Sabina. ა, ვინო შენ? Oh. Я хочу. Я хочу, нету проблем. Пожалуйста. Ой, ла-ла. Сабина, мафия. А, я знаю. Кэти, шенчи касала. Агера. Шен дале удобас. Рамия, гуяни, аде. Ара, кэтино. Бешера гитхар, гаха. Шеми, давадирит. Грипия, гагудури. Мен да, капас, там, лахасах, шикахар, дауриро. Шеми.